სხვა მთავარი თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. ტყიბულში მომხდარ ტრაგედიასთან დაკავშირებით გამოძიება გრძელდება. მთელი დღის განმავლობაში პოლიციაში საქნახშირის ხელმძღვანელებისა და თავად მეშახტეთა გამოკითხვები მიმდინარეობდა. ექსპერტიზის პასუხის შემდეგ გაირკვევა კონკრეტულად ვინ აგებს პასუხს 4 ადამიანის სიცოცხლეზე. ერთ-ერთი ვერსიით შეტყობინების სისტემა გაუმართავი იყო, თუმცა მუშავდება სხვა ვერსიებიც. ქართულ სპეციალისტებთან ერთად გამოძიებაში უცხოელი ექსპერტებიც ერთვებიან. მარიამ ქართოლიშვილი ახლა პირდაპირ ეთერში ტყიბულიდან და მისგან გავიგებთ ბოლო ინფორმაციას. მარიამ, გისმენთ. დიახნანა, უკვე 10 საათზე მეტი არის ტყიბულის რაიონულ სამმართველოში მიმდინარეობს გამოკითხვის პროცესი. დღეს მთელი დღის განმავლობაში დაახლოებით 20-მდე მეშახტე გამოიკითხა. ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც უშუალოდ იმყოფებოდნენ ტრაგედიამდე რამდენიმე საათით ადრე შახჩი პირველ გვირაბში. მათ დეტალურად ისაუბრეს საგამოძიებო უწყებაში თუ რა ვითარებაში დატოვეს პირველი გვირაბი და იყო თუ არა იქ უსაფრთხოების სისტემა გამართული. გეტყვით, რომ სავარაუდოდ ყველაზე მეტი შეკითხვა საგამოძიებო უწყების წარმომადგენლებს, როგორც ჩანს, საქნახშირის ადმინისტრაციის წარმომადგენლებთან აქვთ, ვინაიდან უკვე რამდენიმე საათია მიმდინარეობს საქნახშირის უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელის გამოკითხვის პროცესი და ბუნებრივია მთავარი შეკითხვები სწორედ უსაფრთხოების სისტემას ეხება, იმ სისტემას, რომელიც ადმინისტრაციამ აპრილში მომხდარი ტრაგედიის შემდეგ დაამონტაჟა. ახლა მთავარი კითხვა სწორედ ეს არის, იმოქმედა თუ არა უსაფრთხოების სისტემამ დროულად და გადაიცა თუ არა სიგნალი, რომლის მიღების შემთხვევაში უნდა მომხდარიყო იმ 4 მეშახტის ევაკუაცია, რომელიც 16 ივლისს გამთენიისას დაიღუპნენ. შეტყობინების გაუმართავი სისტემა თუ ადამიანური ფაქტორი, რა გახდა მინდელის სახეობის შახში ტრაგედიის ზუსტი მიზეზი, ისე უცნობია. ამის დადგენას უახლოეს პერიოდში უცხოელი ექსპერტები შეეცდებიან. ექსპერტთა ჯგუფს კი გერმანელი სპეციალისტები შეარჩევენ. გარდაცვლილის ოჯახის წევრები ადამიანურ ფაქტორს და შეცდომებს გამორიცხავენ. ტრაგედიიდან მეორე დღეს ისინი შრომითი უსაფრთხოების ნორმების გამკაცრებასა და პასუხისმგებელი პირების დასჯას ითხოვენ. გამეზარდაშვილის ოჯახმა სამთვეში მინდელის შახში 2 წევრი დაკარგა. აპრილში 25 წლის პავლე გამეზარდაშვილი, ხოლო ამჯერად მისი ბიძა 55 წლის მიხეილ გამეზარდაშვილი. ტრაგედიას 30 წლის ლაშა ფორჩხიძეც ემსხვერპლა, რომელიც მოხუცი ბებიის და ბაბუის ერთადერთი მარჩენალი იყო. არ არის ერთი თვე იქნა, რომ არის გადასული ისე შახტაზე. 7 წელი ეკლოთ, 8 წელი ახლა მუშაობდა, რო დაამთავრა საშუალო ტექნიკუმი, დაამთავრა ერთი, მეორე და მე შახტაზეა გადასული და მუშაობდა. არ შეხვიდე ბები, არ შეხვიდე ბები, არ შეხვიდე. შევიდა და ასე მოხდა. გუშინდელ დღემდე თითიც არ უტყენია, ინდონის გამოცდილება ჰქონდა, კიდეც იძახოდა, მაგენს მაროიცა იმდენი მავიწყდება ხოლმე, თავიწყებული რომ ეხლა იქ მიწევს. ეს ყველაფერი შობის უსაფრთხოებით არ მოევა თუ არა. პასუხისმგებლობის საკითხი აუცილებლად უნდა დადგეს, დასასჯელი უნდა დაისაჯოს. მინდელის შახტში, იქ სადაც გუშინ ტრაგედია დატრიალდა, ქართველი სპეციალისტები უკვე მუშაობენ. ტყიბულის პოლიციაში კი საქნახშირის ხელმძღვანელების გამოკითხვა დილიდან მიმდინარეობს. გამომძიებნების მთავარი კითხვები შახტში უსაფრთხოების ნორმების დაცვას ეხება. სპეციალისტების მიერ დასკვნაზე მუშაობის დასრულების შემდეგ არ არის გამორიცხული მინდელის შახტის უსაფრთხოების სამსახურის უფროსი დააკავონ. სამართალდამცველებმა კითხვები თავად მეშახტეებსაც დაუსვეს. არსებული ინფორმაციით გამოძიება აპრილში მომხდარი ტრაგედიითაც ინტერესდება. რა მოვალება შევასრულე, რაც ვიმუშავე, ის დამისვას კითხები, როგორ ვიმუშავე და უდეოს კითხები და ისე მეტი არ აუპასუხებს. რაც შევასრულე, რაც გავაკეთე, ის ცვლაშივე, ის უპასუხე ყველაფერი მეტი არაფერი. ვის უნდა ეკონტროლა იქ უსაფრთხოების ზომები? ყავს ვენტილაცია, თავისი ის ამოწმებს საერთოდ, ყავს ვენტილაცია ყოველ ცვლაში. ის ამოწმებს. ამომწურავოთ ყველაფერზე ვიპასუხეთ და ჩვენ მზად ვართ, არანაირი პრობლემა არ გვაქვს ვითანამშრომლოდ გამოძიებასთან. რა თქმა უნდა, უსაფრთხოების სისტემა გამართული იყო. ამოქმედა თუ არა უსაფრთხოების? რა თქმა უნდა, ყველაფერი იყო ნორმალურად გამართული. სიგნალიზაცია მიმუშავა იმ შემთხვევაში, იმ პერიოდში, როცა აფეთქება არ იყო და რომ აფეთქება როცა მოხდა უკვე შევსი. ანუ არ იმუშავა გამართულად უსაფრთხოების სისტემა? მუშაობს. მაშინ რატომ მოხდა ეს ტრაგედია? რა იყო მიზეზი? არის ადგეს გამოძიება. პასუხისმგებლობის საკითხი, როგორ ფიქრობთ, დადგება საბოლოო ჯამში ერთ კონკრეტული პირის მიმართ? არ ვიცი. ხუთი მეშახტე უმძიმესი ტრავმებით ამდრომდე საავადმყოფოში რჩება. 4 ხეჩინაშვილის კლინიკაში, 1 ღუდუშაურში. მათგან 2-ის მდგომარეობა განსაკუთრებით მძიმეა. 23 წლის ახალგაზრდას და 53 წლის მამაკაც სხეულის 30%-იანი დამწვრობა აღენიშნებათ. 3 პაციენტის მდგომარეობა კი შედარებით სტაბილურია. დაშავებულები ჯანდაცვის მინისტრმა დღესაც მოინახულა.
ორი მათგან ეს მდგომარეობა საბედნიეროდ სუბუქია, ესენი დაკვირვების ქვეშ იმყოფებიან და უახლოეს დღეებში გაეწერებიან აქ რაიმე მოსალოდნელი საფრთხეები არ არის. რაც შეეხება ორ პაციენტს, რომელსაც დამწვრობა დიდი ზედაპირი ჰქონდათ, სხეულის დიდი ზედაპირის დამწვრობა ჰქონდათ, მათთან ისინი რეანიმაციულ განყოფილებაში მკურნალობენ. ერთ-ერთ პაციენტზე ხოლმე კეთდება ოპერაცია ადრეული ნეკროტომია თავის კანის გადაღებით ორივე მტევანზე ფუნქციის შენარჩუნების მიზნით, ხოლო მეორეზე ზეგისთვის არის დაგეგმილი ანალოგიური ჩარევა. ტრიბულის ტრაგედიაში სახელმწიფოს წილ პასუხისმგებლობაზე საუბრობს ომბუდსმენის აპარატი. სახალხო დამცველის წარმომადგენლის განცხადებით, არაერთი რეკომენდაციის მიუხედავად სახელმწიფო დასაქმებული მეშახტეების უფლებებს და უსაფრთხოებას სათანადოდ ვერ იცავს. ჩვენ ვხედავთ, რომ ძირითადად სახელმწიფო რეაგირებს უკვე მომხდარ ტრაგედიებზე და ეს ტრაგედიები ძალიან მძიმე ფორმებით იჩენს თავს. სახელმწიფომ უნდა შექმნას ისეთი სისტემა, რომელიც გამორიცხავს ასეთ შედეგების დადგომას, როდესაც თითოეული საწარმო შემოწმდება შესაბამისად და იმ შემთხვევაში თუ გამოვლინდება დარღვევები, რაც ქმნის ნოყიერ ნიადაგს ასეთ შემთხვევების დასადგომად, რა თქმა უნდა სახელმწიფოს მაშინათვე უნდა ჰქონდეს მყისიერი რეაქცია ასეთ საკითხებთან დაკავშირებით. გუშინ გამთენიისას მომხდარი აფეთქებისას ტყიბულში მინდელის სახელობის შახტში 4 ადამიანი დაიღუპა, 6 კი დაშავდა. ამავე შახტში ტრაგედია 5 აპრილსაც მოხდა, რასაც 6 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. ცოტა ხნის წინ გეტყვით, რომ შრომის უსაფრთხოების ექსპერტებმა დატოვეს მინდელის შახტის ის ტერიტორია, სადაც ტრაგედია მოხდა და სწორედ ამ წუთებში ჩვენ ინფორმაციით მიმდინარეობს პირველადი მონაცემების დამუშავება. გეტყვით, რომ საერთაშორისო ექსპერტები ჩაერთვებიან რამდენიმე დღეში ექსპერტიზის პროცესში, რაც შეეხება გერმანელ ექსპერტებს. ისინი უკვე თბილისში არიან და შესაბამისმა სამსახურებმა უკვე გაიარეს მათთან კონსულტაციები. ამ ორი ქართველი და უცხოელი ექსპერტების დასკვნის შემდეგ გახდება ცნობილი, რა გახდა მინდელის შახტში 16 ივლისს გამთენიისას 4 ადამიანის დაღუპვის მიზეზი და სწორედ ამ ექსპერტიზის დასკვნის გასაჯაროების შემდეგ არ არის გამორიცხული, რომ საზოგადოებამ პირველი ბრალდებული ციხილოს. მე გეტყვით, რომ ხვალ 10 საათზე იგეგმება მეშახტეების აქცია, ისინი მინდელის შახტთან გააპროტესტებენ შახტების დალუქვას, ასევე ზუსტად 10 საათზე განახლდება საგამოძიებო უწყებაში მოწმეთა გამოკითხვის პროცესი. მარიამ ქართველიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში ტყიბულიდან. გმადლობთ, მარიამ.